بزنس بارتنير დილამშტებისად კონსაკუთრებულ რადიოს უსმენთ ეს ბიზნეს პარტნიორია პიკის. სწორედ ენერგეტიკულ პროექტებზე გავაგრძელებთ საუბარს გაცემის ამ ნაწილშიც ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა, კონკურსი და ცხრა ენერგეტიკული საპილოტე პროექტის შერჩევის მოლოდინი. ვინ შეძლებს მოთხოვნების დაკმაყოფილებას და რა მიმართულებებს მოიცავს კონკურსი ბიზნეს პარტნიორი პიკის საჭის ნომარი საქართველოს ჯიუსერის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამის ენერგეტიკაში ინვესტიციების ხელშეწყობის მიმართულების ხელმძღვანელი თათა მურცხვალაძეა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში ჩართვისთვის. თავდაპირველად კონკურსის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, ანუ რა მიზნით ცხადდება, გამოცხადდა ეს კონკურსი, რა ძირითად ასპექტებს მოიცავს, ვის აქვს მასში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა და რა ელოდებათ იმ ადამიანებს, ვინც კონკურს შედეგად შეირჩევიან. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პროექტი მან გამოაცხადა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ცხრა საპილოტე პროექტის შერჩევის მიზნით გამოაცხადეთ კონკურსი, სადაც შევარჩევთ იმ კერძო სექტორის მცირე და საშუალო საწარმოებს, რომლებსაც აქვს სურვილი თავიანთი ბიზნესისთვის დაზოგონ ელექტროენერგია და გახადონ იგი უფრო მწვანე განახლებადი მიმართულებები მისცენ. გარდა ამისა, მათ შეუძლიათ თავიანთი ტექნოლოგიები დახვეწონ და აღჭურვონ ისინი ენერგოეფექტური დანადგარებით და ამითაც შედეგად მოიპოვონ დაზოგილი ელექტროენერგია. მონაწილეობა შეუძლია მიიღოს ყველა დაინტერესებულმა კერძო სექტორის წარმომადგენელმა, რომელიც წარმოადგენს მცირე და საშუალო ბიზნეს. მათ უნდა მოგმართონ ჩვენ განაცხადით, სადაც იქნება ზოგადი კონცეფციის დონეზე პროექტის შესახებ ინფორმაცია მოწოდებული. ჩვენ მოვახდენთ სამართლიანი პრინციპებით სამართლიანი მიდგომით პროექტების შერჩევას, ჯამში ავარჩევთ 9 პროექტს. ჩვენ უკვე წინა წელს შევარჩიეთ 5 პროექტი, რომელიდანაც 3 უკვე დასრულდა და 2 მიმდინარეა ძალიან წარმატებულად და ძალიან კარგ მაგალითს გავუზიარებთ სხვადასხვა კერძო სექტორის წარმომადგენლებს, თუ როგორ შეიძლება თავიანთ საკუთარ მოხმარებაში, თავიანთ ბიზნესში დაზოგონ ენერგია, დაზოგონ ხარჯები და გახადონ იგი სუფთა და მწვანე. კი ბატონო, იმის გათვალისწინებით, როგორი სურათი თქონდა წინა წელს, დავუშვათ, რამდენად აქტიურები არიან ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ამ მიმართულებით, რამდენად ესმით ამ თემის საჭიროებამ, დავუშვათ, საკუთარი ენერგიის გამომუშავება და მისი დაზოგვა და მწვანე ენერგიას გარდაქმნის პერსპექტივას, რამდენად ხედავს ბიზნესი, განსაკუთრებით საინტერესო მცირე და საშუალო ბიზნესი რამდენად აცნობიერებს ამის მნიშვნელობას, თუ არის ამის პრაქტიკა და მოლოდინები როგორი გოქვთ, ანუ რას ველოდებით, რამდენად იაქტიურებენ წელსაც დავუშვათ იგივე კერძო სექტორის წარმომადგენლები. საკმაოდ მაღალი არის ჩართულობა კერძო სექტორის მხრიდან. პირველ კონკურსეც მაღალი იყო, 5 პროექტის შესარჩევად 132-მა კერძო სექტორის წარმომადგენელმა მოგმართა. ახლა კიდევ უფრო მეტსაც ველოდებით. ზუსტად მცირე და საშუალო მეწარმეებს აქვთ ძალიან მაღალი ინტერესი იმისა, რომ ჩვენი დახმარება მიიღონ, ვინაიდან მათი შემოსავლები შეიძლება არც ისე მაღალი იყოს, როგორც დაუშვათ მსხვილი საწარმოებისა და მათთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენი მხრიდან კონტრიბუცია. აქვე მოგახსენებთ, რომ USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამა ამ საპილოტე პროექტებისთვის თითოეულ პროექტზე გასცემს არაუმეტეს $100,000 ეკვივალენტი ლარისა. საკმაოდ მოცულობითი. დიახ, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს მთლიანი პროექტის ღირებულების 50%. ჩვენ მოთხოვნა გვაქვს, რომ კერძო სექტორის მხრიდან და დანარჩენი 50 მინიმუმ 50%-ის კონტრიბუცია განხორციელდეს და ეს უბრალოდ მოემსახურება პროექტის მდგრადობას, ვინაიდან როდესაც მეორე მხარეც ჩართულია და მას აქვს თუნდაც ფულად ინტერესი, ის უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ აფასებს პროექტს და მეტი მდგრადობა არის ამ პროექტიდან მოსალოდნელი. კი ბატონო, და ჩვენ საუბრის ბოლოს, როდისთვის არის განცხადების შემოტანის ბოლო ვადა და როდის იქნება უკვე გადაწყვეტილება ცნობილი რამდენი ამ ცხრა კომპანიის შერჩევასთან დაკავშირებით, ვინ იქნებენ ეს კომპანიები და როდის მიიღებენ, დაუშვათ, კერძო სექტორის წარმომადგენლები უკვე კონკრეტულ დახმარებებს.
7 დეკემბერს არის განაცხადების მიღების ბოლო დღე, 7 დეკემბრის საღამოს 6 საათი. ეს განაცხადების კონკურსი ღია იყო ერთი თვის განმავლობაში. ჩვენ დაახლოებით ერთი თვე დაგჭირდება იმისათვის, რომ შევარჩიოთ გამარჯვებული კომპანიები და შემდეგ ვაცნობებთ უკვე მათ და უშუალოდ ინდივიდუალურ მოლაპარაკებების რეჟიმზე გადავალთ, სადაც გავაფორმებთ შესაბამის ხელშეკრულებებს და დავიწყებთ გეგმა გრაფიკის მიხედვით პროექტების განხორციელება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში ფულადი კონტრიბუცია, როგორც ასეთი ფულად არ გავცემთ, აუცილებლად ვყიდულობთ იმ დანადგარს თუ აღჭურვილობას, რომელიც შეესაბამება კრიტერიუმებს და გადავცემთ მერე ბენეფიციარებს საჩუქრად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. წარმატება უსურვოთ ყველა ბენეფიციარს, რომელიც იღებს მონაწილეობას ყველა კონკურსანს, უფრო ზუსტად, და გამარჯობა აი ამ ძალიან მნიშვნელოვან და კარგ პროექტში. ხეთა მურცხვალაძე იყო ბიზნეს პარტნიორი პიკი საათში ეთერის სტუმარი. მე და თქვენ პროექტის ფარგლებში უკვე ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. მშვიდობიანი დღე ნახვამდის. ბიზნეს პარტნიორი პიკი საათში. ყოველდღე. ბიზნეს პარტნიორი საქართველოს რადიოს ეთერში.